საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ჩემი ხატია სამშობლო სახატე მთელი ქვეყანა განათებული მთავარი ცილაყარი აღმერთანა თავისუფლება დღეს ჩვენი მომავალ სუმღერს დიდება ზისთვის ვარსკვლავი ამოდის დარზვაშუ აბწინდება დადიდება თავისუფლებას დიდება ქალბატონებო და ბატონებო, ახლა სცენაზე ვთხოვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი გობახიძეს. მოგესალმებით ყველას, მინდა ყველას მოგილოცოთ ძალიან წარმატებული ოლიმპიადა, ჩვენ ერთი თვის წინ შევიკრიბეთ აქ და ყველას გისურვებთ წარმატებები ოლიმპიადაზე და მაშინ გამოთქვით რწმენა, რომ ეს ოლიმპიადა იქნებოდა ყველაზე წარმატებული ჩვენს ისტორიაში და ეს მართლაც ასე მოხდა, რაც არის წარმოუდგენელი შედეგი საქართველოს ისტორიაში, აჩვენა საუკეთესო შედეგი, 3 ოქროს მედალი, 3 ვერცხლის მედალი, 1 ბრინჯაოს მედალი და ამით საქართველოს გავიდა პირველ ადგილზე გუნდურ ჩათვლაში, რაც ყველას კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ, ჩვენ გავედით 24 ადგილზე, მსოფლიოში ეს არის საუკეთესო შედეგი, რაც არის, რა თქმა უნდა, მთლიანად გუნდის დამსახურება, თითოეული სპორტსმენის დამსახურება, ეს არის, რა თქმა უნდა, მწვრთნელების დამსახურება, პერსონალის დამსახურება, ეს არის ოლიმპიური კომიტეტის დამსახურება და ყველას ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ამისათვის და ყველას მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს ძალიან დიდი წარმატება. ასევე ერთი რამე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენს გუნდს არ ყავდა არც ერთი ნატურალიზებული სპორტსმენი, თქვენ ხედავდით, რომ არაერთი ქვეყანა ფონს გადიოდა სწორედ ნატურალიზებული სპორტსმენები, ჩვენ შემთხვევაში მთლიანად ჩვენი თანამოქალაქეები იყვნენ, ჩვენი გუნდის წარმომადგენლები და ასეთ დროს კიდევ უფრო მეტად არის დასაფასებელი, რა თქმა უნდა, ის წარმატება, რომელსაც ჩვენ მივახციეთ. მე მინდა მადლობა გადავუხადო თითოეულ მედალოსანს, ტატო გრიგალაშვილს მინდა გადავუხადო მადლობა, მე მასთან მქონდა საუბარი, როცა მიულოცე მას ვიცე-ჩემპიონობა და მისი გამარჯვება იყო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მან გატეხა ნავსი, მან აიღო პირველი მედალი, გახსოვთ რომ სტარტით ცოტა უკმაყოფილო ვიყავი, თუმცა მისი მედლის შემდეგ ერთმანეთს მიეწყო და ყოველი შემდეგი დღე შემდეგ უკვე იყო ძალიან წარმატებული და ტატოს მადლობა ამისათვის, ამ ძალიან დიდი წარმატებისთვის და იმ სტიმულისთვის, რომელიც მან მისცა სხვა სპორტსმენებს. ლაშა ბექაურმა დაამტკიცა, რომ ის არის წარმოუდგენელი ტალანტის მქონე სპორტსმენი და მადლობა მას განსაკუთრებული წარმატებისთვის. ზედიზედ 2 ოქროს მედალი არის, რა თქმა უნდა, ის რაზეც ოცნებობს ნებისმიერი სპორტსმენი და ლაშას არ შეიძლება განსაკუთრებული მადლობა არ უთხრათ თავისი ოქროს მედლისთვის. ილიას ძალიან დიდი მადლობა, ილიას ულამანიძეს, ძალიან ცოტა დააგდა ჩემპიონობისთვის, ყველას რა თქმა უნდა გული დაგწყდა, მაგრამ ვიცე-ჩემპიონობა არის ძალიან დიდი მიღწევა ჩვენს გულებში, ის არის უკვე ოლიმპიური ჩემპიონი, თუმცა მე მგონია, რომ ამას მაინც გაფორმება ჭირდება და დარწმუნებული ვარ 4 წელიწადში ეს ყველაფერი ჩემპიონობით საბოლოოდ გაფორმდება. ულოცა ვიცე-ჩემპიონობას ილიას ულამანიძეს. ლაშა გურულს მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო, მინდა მიულოცო. სხვადასხვა სახეობაში ჩვენ ველოდით მედლებს, თუმცა კრივში დიდი ხნის განმავლობაში არ ქონდა წარმატება და აქ ლაშამ გატეხა ეს ნავსი და ურმა გადასაფასებელი აქედან გამომდინარე მისი მედალი და მადლობა მას ამ წარმატებისთვის და ულოცავ კიდევ ერთხელ ბრინჯაოს მედალს.
გენო პეტრიაშვილს განსაკუთრებულად გულშემატკივრობდით წინა ოლიმპიადის შემდეგ, მაშინდელი ფინალის შემდეგ ყველას გვახსოვს ის დრამატული წამები და ყველაზე მეტად იმსახურებდა ეს კაცი ოლიმპიურ ჩემპიონობას და ულოცავ ამ უდიდეს წარმატებას, წარმოადგენ ბედნიერებას, რომელიც მან მოგვანიჭა თითოეულ ჩვენგანს. Rashad Al-Khazazi რა შეიძლება ითქვას, არც ვიცი. ეს კაცი არის უბრალოდ ლეგენდა, 3 ოქროს მედალი, ზედიზედ 3 ოლიმპიადაზე, უბრალოდ თავის სიტყვები არ ყოფნის, როგორ შეიძლება ამ კაცს მადლობა გადაუხადოთ. მადლობა კიდევ ერთხელ და გილოცავ ამ უდიდეს წარმატებას. და გივი მაჭარაშვილს ძალიან დიდი მადლობა, ულოცავ მასაც წარმატებას, ვიცე-ჩემპიონობას, ძალიან დიდი წარმატება ეს ყველაფერი და ისეთი მიზანდასახული კაცია, რომ დარწმუნებული ვარ მომავალში ჩემპიონობასაც ვერაფერი დაუდგება წინ და გსურვებს ამავე წარმატებებს გივის. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი პრიზიორები, ჩემპიონები წარვადგინეთ უმაღლეს სახელმწიფო ჯილდოებზე. ჩემპიონების შემთხვევაში ეს არის წმინდა გიორგის სახელობის გამარჯვების ორდენი, ეს არის პრიზიორებისთვის ღირსების ორდენი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე ვთქვათ საქმე ბოლომდე იქნება მიყვანილი და წინასწარ მინდა თითოეულ თქვენგანს მოგილოცოთ უმაღლესი სახელმწიფო ჯილდოები. მე ვფიქრობ, ეს არის ის ტრადიცია, რომელიც უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ფასი აქვს იმ ჯილდოებს, რომლებსაც თქვენ იღებთ სპორტულ ასპარეზობებზე, თუმცა სახელმწიფო ჯილდოს აქვს სხვა ფასი და მე ვფიქრობ, რომ ამ ტრადიციას მომავალშიც აუცილებლად ასე გავაგრძელებთ. კიდევ ერთხელ ყველას მინდა მოგილოცოთ, მადლობა გადაგიხადოთ და ასევე მინდა მადლობა გადავხადოთ მთლიანად ოლიმპიური გუნდის თითოეულ წევრს, თითოეულ სპორტსმენს, ოზარვავე სპორტსმენს, რომელიც იყო წარმოდგენილი ჩვენს ოლიმპიურ გუნდში. ჩვენ ვიცით, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ერთმანეთის გვერდში დგომას, ერთმანეთის გამხნევებას და ასეთი სულისკვეთება იყო ჩვენს ოლიმპიურ გუნდში, რასაც ყველა ვხედავდით, ერთმანეთს ამხნევებდით, ერთმანეთს ხომაგობდით, აქედან გამომდინარე 28 სპორტსმენის წვლილი საერთო გამარჯვებაში არის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული და დიდი მადლობა ყველას ამისათვის. მით უმეტეს, რომ ამ გუნდში წარმოდგენილი იყვნენ ჩვენი განსაკუთრებით ხვალწმოსილი სპორტსმენები, არ შეიძლება არ აღვნიშნოთ ქალბატონი ნინო სალუქაძე, რომელიც მეათედ იყო წარმოდგენილი ოლიმპიადაზე და ერთის იყო ჩვენი გუნდის მედროშე და ქალბატონი ნინო არის 3-ვე სინჯის მედლის მფლობელი ოლიმპიადაზე, ოლიმპიური ჩემპიონი, 3-ვე სინჯის მედლის მფლობელი, მრავალგზის მსოფლიო, ევროპის ჩემპიონი და რა თქმა უნდა, როცა ასეთი თანაგუნდელი ყავს ჩვენს გუნდში, წარმატება უფრო იოლია, ასევე ლაშა შავდათუაშვილი მინდა ცალკე ვახსენო, ასევე 3-ვე სინჯის მედლის მფლობელი და ასევე მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი. რა თქმა უნდა, ასეთი თანაგუნდელებით კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ბევრად უფრო მარტივია წარმატება. მინდა აღვნიშნო, რომ ამ ასე ვთქვათ წვრილის დასაფასებლად 50,000 ლარი პრემია გადაეცემა უკლებლივ გუნდის ყველა წევრს, რომელსაც медალი არ მოუგია ოლიმპიურ თამაშებზე, თუმცა თავის წვლილი შეიტანა საერთო წარმატებაში. ასევე გაზრდილ პრემიებს მიიღებენ მწვრთნელები, სამედიცინო პერსონალი, სხვა პერსონალი, რომელიც წარმოდგენილი იყო ჩვენს გუნდში. მე ასევე მინდა ცალკე მიულოცო ქართველებს, რომლებიც სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზის გამო სხვა ქვეყნების სახელით ასპარეზობდნენ და მიაღწიეს წარმატებას. ულკამ ხეიძეს მინდა მიულოცო ვიცე-ჩემპიონობა, ვერცხლის მედალი, რომელიც საფრანგეთის სახელით გამოდიოდა და გიორგი მეშულდიშვილს მინდა მიულოცო ასევე ბრინჯაოს მედალი, რომელიც გამოდიოდა აზერბაიჯანის სახელით. მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავხადო ყველას აბსოლუტურად, ვინც წვლილი შეიტანა ჩვენს უდიდეს წარმატებაში. მადლობა მინდა გადავხადო კულტურის და სპორტის მინისტრს ქალბატონ თეა წულუკიანს. მადლობა მინდა გადავხადო ოლიმპიურ კომიტეტს, პირადად ბატონ ლერის, მისი განსაკუთრებული წვლილისთვის, რა თქმა უნდა, ამ გამარჯვებაში და წარმატებაში. მადლობა ყველა ფედერაციას, რომელიც იყო წარმოდგენილი ამ ოლიმპიურ თამაშებზე. წინ გველის პარალიმპიური თამაშები, რასაც რა თქმა უნდა ყველა დიდი ინტერესით ველოდებით და მინდა რომ თქვენთან ერთად წარმატება უსურვო ამ თამაშების თითოეულ მონაწილეს ჩვენი გუნდის წევრებს. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებული იყო ეს ოლიმპიადა ჩვენი ქვეყნისთვის, იყო კიდევ ერთი ფურცელი ქართული სპორტის ისტორიაში, ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო ფურცელი და ყველას განსაკუთრებული მადლობა ამ ისტორიის დაწერისთვის. დიდი მადლობა. სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს.
მოგესალმებით, განსაკუთრებული დღე გვაქვს და განსაკუთრებით მივესალმებით ჩვენს ოლიმპიურ გუნდს. რამდენიმე დღის უკვირის წინ, როდესაც აქ შევიკრიბეთ, მაშინ კიდევ ერთხელ გაჟღერდა ჩვენი ოლიმპიური გუნდის დევიზი, უკეთ ვიდრე წინა ოლიმპიადაზე, თუმცა ვინ წარმოიდგენდა, თუ კი ეს იქნებოდა საუკეთესო შედეგი ჩვენს ისტორიაში და ვინ წარმოიდგენდა იმას, თუ რამხელა ყიჟინი იქნებოდა ჩვენს ქვეყანაში, ქალაქებში თუ სოფლებში, ერთის მხრივ გულშემატკივრობით, ნერვიულობით, გამოწვეული ხმაური ყიჟინის შეძახილები და ბოლოს გამარჯვებით დაგვირგვინებული ყიჟინი, რომელიც ყველა სახლიდან გამოდიოდა და ამაში თქვენი დიდი დამსახურება არის, რომ ასე გააერთიანეთ ქალიც და კაციც, სოფელშიც და ქალაქშიც, უბან სულ ყველა, რომელიც თქვენ გულშემატკივრობდა. მინდა მოგილოცოთ წარმატება მედალოსნებს. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა თითოეული მედალოსანის განსაკუთრებული როლი ამ საერთო გამარჯვებაში და განსაკუთრებული დამსახურება, რა თქმა უნდა, მათი, ვინც ორგზის, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონები გახდნენ და ამით განსაკუთრებით გაგვიხარეს გული. თქვენ დაამტკიცეთ ის, რომ სპორტული მიღწევებისთვის მნიშვნელობა არ აქვს ზომას, ერისა და ქვეყნისა. 206 გუნდს შორის 24 ადგილი დავიკავეთ ჩვენმა ოლიმპიურმა გუნდმა. მოსახლეობის რაოდენობაზე თუ შევხედავთ, მე-7 ვართ მსოფლიოში ამ 206 გუნდს შორის და ეს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით უსავს ხაზს, თუ რამდენად ნიჭიერი ვართ სპორტში, მაგრამ ეს ასევე უსავს ხაზს, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოსთვის და ერისთვის ჩვენი სპორტსმენების მხარდაჭერა, იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ მოდის და ეს წარმატებები, რომელიც ოლიმპიადიდან ოლიმპიადამდე გროვდებოდა და მივიდა თავის ლოგიკურ გაგრძელებამდე, რომ საუკეთესო შედეგი გვაქვს ისტორიულად, რა თქმა უნდა, ამ გაერთიანებული ძალისხმევის შედეგი არის, სადაც ერის და ბერიც, ახალგაზრდას და მოხუციც ყველა გულშემატკივრობთ ჩვენ სპორტსმენებს და ყველა თავის წვლილს იღებს იმისთვის, რომ წარმატებული იყოს ჩვენი გუნდი ყველა მიმართულებით. თქვენ დაამტკიცეთ, რომ იმ განსაკუთრებული შრომის მოყვარეობით, განსაკუთრებული ძალისხმევით, ჟინით, რომელიც ქართულ ოლიმპიურ გუნდს ჰქონდა, ყველა შედეგის მიღწევა შეიძლება და ყველა ოცნების ასრულება შეიძლება. თქვენ ეს მიღწევები არის არა მხოლოდ თქვენი პირადი შედეგები, ეს არის ჩვენი ეროვნული გამარჯვება და თითოეული ქართველის სიამაყის მიზეზი და საფუძველი ხართ თქვენ და მიხარია, რომ მაქვს შესაძლებლობა ახლა უკვე არა მხოლოდ როგორც გულშემატკივრებმა, არამედ ასევე პარლამენტის სახელით მოგესალმოთ და ჩვენი პარლამენტის სახელითაც მადლობა გადაგიხადოთ ამ შედეგებისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავ თქვენ, მადლობას გიხდით თქვენს მწვრთნელებს, ექიმებს და ამაზეც ბევრი ისტორია ვნახეთ, მოვისმინეთ და წავიკითხეთ მათ შორის ბოლო პერიოდში რამხელა შრომა დევს მათ შორის ექიმების ამ ყველაფრის უკან და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენი ოჯახის წევრებს, რომლებიც ასევე გავიცანით ამ პერიოდში, გაიცნო ფართო საზოგადოებამ, ვინაიდან თქვენი ოჯახის წევრების დამსახურება, რომელმაც თავისი ცხოვრება მიუძღვნეს თქვენს სპორტულ კარიერას, თქვენ წარმატებას და დღეს განსაკუთრებით ხარობენ ისინი თქვენი წარმატებით. დიდი მადლობა გუნდის თითოეულ წევრს, მე განსაკუთრებით გამოვყოფ ჩვენი ოლიმპიური გუნდის თანამედროვე შედეგს, ქალბატონ ნინო სალუქვაძეს, რომელმაც 10 ოლიმპიადაზე დაგვამახსოვრა თავი და დაგვამახსოვრა მისი შედეგებით და მისი განსაკუთრებული ძალისხმევით, როდესაც 10 ოლიმპიადის მონაწილე გახდა და ესეც მაგალითი არის ყველა სპორტსმენისთვის ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არის მაგალითი. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, ოლიმპიურ კომიტეტს განსაკუთრებით, ეს რა თქმა უნდა საერთო დამსახურება არის ყველასი. გისურვებთ წარმატებას შემდეგ შეჯიბრებებში და რა თქმა უნდა მათ, ვინც უმაღლესი ჯილდო ამ ჯერზე ვერ მიიღო, ჩვენი გულების ჩემპიონები ხართ და რა თქმა უნდა თქვენ ასევე ოქროს მედლების მფლობელები მრავალჯერ გახდებით სხვადასხვა ასპარეზობაზე და ამ საქმეში მთელი გიდგევართ გვერდში და გვართ თქვენი გულმხურვარე მხარდამჭერები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და გილოცავთ ამ წარმატებას. სიტყვა ეძლევა საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ ლერი ხაბელოვს.
მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო, მოგესალმები ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, მივესალმები პარლამენტის წევრებს, მივესალმები მთავრობის წარმომადგენლებს. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ დელეგაციის ყველა წევრს და ნამდვილად რო იტყვიან, თავიდანვე მინდა თავშივე ვთქვა, რომ ამაყი ვიყავი, როდესაც ჩვენი სპორტსმენები იმარჯვებდნენ და იმარჯვებდნენ ისეთ გუნდებზე, რომელ გუნდებზეც ახლა ჩვენ რო თუ ნახავთ ახლა ცხრილის ნახავთ და გადავხედავთ, ისეთ გუნდებს მოუგეთ, ისეთ ქვეყნებს მოუგეთ, შეიძლება წარმოუდგენელიც კი იყოს ესეთ იმაში, რომ ასახვის რო ვიფიქრო, რომ შეიძლება მოუგოთ ამ გუნდებს რა. და ნამდვილად სამაყო არის ის ფაქტი, რომ ჩვენმა ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს და ფაქტიურად ახლა ჩვენ ნახეთ ახლა ნებისმიერი ვინც გამოდიოდა, ყველა წარმატება უნდა. აქ არ არსებობდა არც ერთი სპორტსმენი 28 სპორტსმენი და რომ არ დომებოდა წარმატება. რაც შეიძლება ყველაფერი გააკეთეს, თავისი მაქსიმუმი გააკეთეს, ის შედეგებიც დაიდოს. რა თქმა უნდა, ოლიმპიური თამაშები ისეთი ღონისძიება სუვიძახური და დღესაც შემინდა გავიმეორო, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. შეიძლება მოხდეს ისეთი რამე, რომ შეუძლებელიც კი, რომ ვერც გაიფიქრე მაგალითად, რომ იგივე ბატონმა პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ პეტრიაშვილის გამარჯვება. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც სპორტსმენი იმარჯვებს ერთხელ, მეორეთი გამარჯვება შედარებით ადვილია. ვიდრე მაგალითად სპორტსმენი, რომელიც პირველ ოლიმპიურ თამაშებზე იღებს მესამე ადგილს, მეორე ოლიმპიურ თამაშებზე იღებს მეორე ადგილს და შემდეგ ხდება ჩემპიონი. ეს არის სასწაული რამე და აი ფსიქოლოგიურად არის ძალიან ძნელი ეს ემოციები, ხა ჩემი ემოცია რამე თუ მე თვითონ სპორტსმენი ვიყავი და ვიცი ეს რამდენად სირთულეა და რამდენად ძნელია რომ სპორტსმენმა გააკეთოს. ეს ჩვენმა სპორტსმენებმა შეძლეს და მე მინდა თვითონაც მიულოცო ეს წარმატება მიულოცო. იმ სპორტსმენმა რომელსაც ვერ მოიპოვეს, მელე ვერ მოიპოვეს, მაგრამ შემდგომში რა თქმა უნდა ეს გეგმები აქვს ოლიმპიურ თამაშებზე წარმატებას მიაღწიონ, გისურვებთ წარმატებებს და რა თქმა უნდა მინდა აღვნიშნო ის მუშაობა და ქალბატონ თიაწუ ლუკიას მია მადლობა გადაუხადო რომ ჩვენი თანამშრომლობით ის რომ თქვენ იცით რომ ფედერაციებში დაძაბული სიტუაციები იყო იმ პერიოდებში ჩვენ გვახსოვს ის პერიოდები იგივე შეერთებთან ურთიერთობაში ეს ყველაფერი ჩვენ გადავლახეთ და მივახციეთ იმას რომ ფედერაცია თავის ადგილზეა, მსვლელი თავის ადგილზეა და სწორედ ეს იყო ერთობლივი მუშაობა და ამისთვის მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ქალბატონ თეა. მე რა თქმა უნდა, როდესაც მივდიოდი ჩვენ აქ ყველას ჰქონდა ის განცდა ჰქონდა და მე მეკითხებოდა სხვათა შორის რომ 28 სპორტსმენით რატომ უნდა მიაღწიოთ უკეთესი შედეგი თქვენ ბატონო შალო თქვენ ბრძანეთ უკეთ ვიდრე წინა ოლიმპიურ თამაშებზე და არ ჯეროდათ რომ უკეთესი შედეგი გვექნებოდა. აი შინაგანად ხო არის ეს განცდა არის და შინაგანი განცდა მქონდა რომ ნამდვილად უკეთესი შედეგი იქნებოდა. ამის განცდა ნამდვილად მქონდა და ეს ჩვენმა ბიჭებმა დაამტკიცეს და კიდევ ერთხელ მე მინდა მიულოცო ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენ საზოგადოებას საერთოდ ეს წარმატება არის, მთელი ქვეყნის წარმატება არის, რამე თუ სპორტი ეკუთვნის ყველას, ყველა განიცდის, ვისაც უყვარს თავის ქვეყანა, უნდა უყვარდეს სპორტიც. თუ წარმატება არ გიყვარს თქვენ სპორტსმენის, მაშინ ეს ადამიანი ალბათ არანაირი შინაგანი განცდა არ აქვს. მე ვფიქრობ და ალბათ ესეა და ყველა ადამიანი ესე ფიქრობს, ვინც განიცდის ჩვენი სპორტსმენების წარმატებას. მე მინდა კიდევ ერთი რამე მოგახსენოთ, რომ ოლიმპიურ თამაშებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ხვდებოდით დელეგაციის წარმომადგენლებს და ერთ-ერთი ძალიან სასიამოვნო ფაქტი მოხდა. ჩვენი მისიის ხელმძღვანელი ბატონი ელგუჟა ბერიშვილი, რომელიც ხელმძღვანელობდა ოლიმპიურ გუნდს ოლიმპიურ სოფელში, დაჯილდოებული იქნა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პიერ დეკუბრიდენის მედლით. ეს არის ძალიან დიდი წარმატება. ბატონი ელგუჟა წამოდით, თქვენი მედალიც გაჩვენეთ თუ შეიძლება. ერთ-ერთი განსაკუთრებული მედალი არის ბატონი ელგუჯა არის ჟურნალისტი, პუბლიცისტი, ერთ-ერთი მოღვაწე, სპორტული მოღვაწე და ესეთი პრიზი საქართველოში პირველია. თუმცა ოლიმპიურ მოძრაობაში ძალიან ბევრი ადამიანი ვისაც მიუღია ჯილდოები. ასე რომ კიდევ ერთი იმის კიდევ თქვი ჩვენ რომ ხუთი კი მოიპოვეთ ჩვენ ერთი მედალი ხო შეიძლება მივათვალოთ ამ ჩვენ ოლიმპიურ მედალებს, მაგრამ გითხრეს რომ არა, ის ალკე სპორტული იმაშია და კიდე სხვა მოღვაწეობისთვის ეკუთვნის ეს მედალი ბატონ ელგუჟა ბერიშვილსო. დიდი მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ვინ ჩართული იყო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ ხდება, ის არ ხდება და შემთხვევითობა არ არის რა, ეს წარმატება არის შემთხვევითობა. რამე თუ ჩვენ დავაკვირდებით ჩვენ ისტორიას, ისტორია 52 წლიდან მოდის და წარმატებული ვიყავით და სულ ესეთ წარმატებით მოდიოდა და იმ სახეობებში, რომელიც ჩვენ ვიმარჯვებთ, ამ სახეობებში წარმატებები ქონდა ჩვენ და აი ეს არის სწორედ ის, რომ იტყვიან ეს ფესვები ძალიან ღრმა სიღრმიდან მოდის. და ეს გზელდება და ეს ძალიან კარგია რომ ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი სპორტსმენები ახერხებენ ამას. შემდგომში ვუსურვოთ ჩვენ სპორტსმენებს დიდი წარმატებები. ძალიან მნიშვნელოვანია პარალიმპიური
თამაშები, როცა აი 31-ში იქნება გახსნა და მე მინდა უსურვო წარმატება. იქაც არის ძალიან ბევრი სპორტსმენია, რომელსაც შეუძლია ძალიან მაღალი შედეგი აჩვენონ. და დიდი მადლობა ყველას და გისურვებთ შემდგომ წარმატებებს. მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ ჩვენს მედალოსნებს სიამაყის განცდისთვის და რა თქმა უნდა საქართველოს ჰიმნის გაჟღერებისთვის. ახლა სცენაზე ვთხოვთ 2024 წლის პარიზის ზაფხულის ოლიმპიური თამაშების ოქროს მედალოსნებს. ლაშა ტალახაძე, ლაშა ბეკაური, პეტრიაშვილი, სცენაზე ვთხოვთ 2024 წლის პარიზის ზაფხულის ოლიმპიური თამაშების ვერცხლის მედალოსნებს. ილია სულამანიძე, გივი მაჭარაშვილი, გრიგალაშვილი, და ბრინჯაოს მედალოსანი ლაშა გურული. დიდი მადლობა ამ საამაყო ქართველებს. გილოცავთ და მადლობას მოგახსენებთ საქართველოს სახელით. გვეამაყებით. პარიზის ოლიმპიადა